კი მაგრამ ეს ქუდი მქონდა ნაპოლეონის ჩემი ხელი შეგერილი და ჩამცმელი ყავდა მზია რა მზია ხო გახსოვ და დაიგარკა ეს ქუდი სპექტაკლი იწყება და არც იცით რას უეძებთ ხუდი სადაა მზია თქვა იმიტომ რომ რაღაცა ქუდები ხო გვეხურა და ვაიმე мама ჩემი ძულები დემეკავა პირჯი არ მინდა мама ჩემი ძულები არ მინდა ნუი ფიცები მე თუ ვიცოდე სადაა თუ ვიცოდე სადაა უნდა იცოდეს მაგის და ჩამწველია და აერთა არ მინდა ქუდი თავიდან შევკერავ მეთქი მაგთ ნახევარი საათი დრო და მე ვიცი საწევიდა არც იცი ახლა მე მგონია იცის რას ეძებ ხო მე ვიცი საწევიდა საწევიდა მე უთხარი კოლსკიო იყო გუშინ ქორწილშიო და იგი წეიღებდა ნაპოლეონის ქუდი რა თუნდა პერტაემონა პერტაფეზებია რა თუნდა რა მეგვა მეგვა რა ნაპოლეონის ქუდი კოლსკი კოლსკი ნაპოლეონის ნაპოლეონ მაგარი იყო